Шезгудули შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს ასოციაცია დეამ ჩაატარა სოლიდარობის აქცია მსვლელობა ჩვენ ვირჩევთ. Მსვლელობა ბულვარის მიმდებარე ტერიტორიიდან დაიწყო და თავისუფლების მოედნამდე გაგრძელდა. Მსვლელობის დასასრულს გაიმართა ფლეშმობი ცეკვა ეტლებით. Ассоциация ДЕА დღეს მართავს აქცია მსვლელობას, რომელსაც ჩვენ ვირჩევთ და რომელსაც ახორციელებს საარჩევნო სისტემის განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით. დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საზოგადოებას და ხელისუფლებას და განსაკუთრებით ადგილობრივ მთავრობას შეზღუდული შესამჩნევი პირთა უფლების პატივისცემისა და ძალის მხარდაჭერისკენ, ასევე უფლებამოსილებების აღსრულებისკენ. ჩვენ დღეს გვინდა ყურად მიაკვლო საზოგადოებამ იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს იგივე უფლებები და თავისუფლებები აქვთ, რაც ნებისმიერს და ამავე დროს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური უფლების რეალიზება და სწორედ მთავარი გზავნილი ეს არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს აქვს უფლება აირჩიოს და იქნას არჩეული და კონვენციის 29 მუხლი, კონვენციისა, რომელსაც ხელი მოაწერა და რატიფიცირება გაუკეთა საქართველომ 2013 წელს, ავალდებულებს ხელისუფლებას და შესაბამისად თავისთავად ცხადია გარკვეული პასუხისგებლობა აქ საზოგადოებას, რომ მათი უფლებების რეალიზება მოხდეს. Акციაში მონაწილეობა მიიღეს ქალაქ ზუგდიდისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობისა და მმართველობების, სამეგრელო ზემოსვანეთში სახელმწიფო რწმუნებულის, სახალხო დამცველის, რეგიონული რწმუნებულის, არასამთავრობო ორგანიზაციების, საგანმანათლებლო სტრუქტურების, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის, ახალგაზრდობის, მედიისა და ფართო საზოგადოების წარმომადგენლებმა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა და მათი ოჯახის წევრებმა. Акციის მიზანია სამოქალაქო საზოგადოების გაერთიანება და ყურადღების მიპყრობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების პატივისცემისა და დაცვის მხარდაჭერისკენ.